შეიძლება ეს იყოს ბოლო გადაღება ჩემი, იმიტომ რომ 87 წლის ვარ. მოასწარეთ ხათო, მოასწარეთ თქვათ ყველაფერი ის, რაც მე გადამხდა. თუ გაინტერესებთ. აქ ცხოვრობთ მე, ჯაზი და ჯეზი. საერთოდ სიყვარულია ყველაფერი, იცით? თავისუფლება არის სიყვარული. ხო, მაგრამ სიყვარული ხანდახან ძალიან ცუდ რაღაცას გიიღებს. და არ უნდა დაყარო ფერტმანი. ისე უნდა თქვა, რომ ეს არის მომავალი, ეს არის თავისუფლება. ნუ როცა სცენას აღარ გინდა სცენაზე, სხვა ადამიანი ხდები, იცი? რაღაც უკვე სახლში ავაგებ, საჭმელს აკეთებ, გადიხარ, იდულობ, მით უმეტეს რომ ჯეზი მყავს აგერ და ამას სამჯერ ვაჭრე. მე მღეროდი ჯაზს, მაგრამ მე მღეროდი ქართულ სიმღერებს ესტრადის ჩემებურად. ეს უკვე ჯაზი იყო, იმიტომ რომ იბათ ესმოდა ეს. დედა მეთქმა, იცი რა, მეო ჩუმათ უსმენო ერთ მუსიკას, უნდა შენ მოკაცვენიებო. ეგება მოგეწონის, ჩართო ვილის კანონები და მიდის კაუნტბესი ელაფი ჯერალდი და აი, ის დაპირ მომხდა გულში. მე ვუთხარი, აი ეს. რაო, მერე როგორაო, ესო ამერიკაში ეო. დედა ჩემს ვუთხარი, აბა ეხა შენ დაჩექი მეთქი. ესე ვიქნებოდი ესე 12 წლის. რა არიო და მომისმინე მე ვუთხარი. და დაიბდი და დავი. как потесисал мне вот хвисамле ки ара фаджებს მაგებდეთ კი და მეზობლები ისმენენ ჩემ ჩატა ნუკას და ტაშია მე ვთქარი ისეთი რა ჩემოვიარეთ წელი ევროპა ერა ნელნელა ნელნელა საქართველოსი დაიწყეს ჩვენი მოსმენა ჩვენ არ გვიშვებდნენ არსა ცენტრალურ ტომბავში. ამერიკა, ამერიკა არის მტერი. და იმისი არ გადაფურთხებას კი მოდიშ თქვენთან ამერიკულად არ შეიძლებოდა დაგიჭერ. გავიდა დრო, დედა ჩემი მირეკავს და მეუბნება, გიული, ხო არ დაგიჭერდეს შვილი? რასაო, დედა მე ვთქვი. რაღაო და ტროლებში ვიყავიო, მეო და ერთ ქალმა თქვა, ამერიკამ გადმოსცა სიმღერებიო კაცო მაგისი. შეშინებული. თურმე ვილის კონოვერმაც ამივე სიმღერა ჩემი შესრულებული ამერიკაში.
ამერიკის ხმა და იქ იყო ესე იგი კომენტარი, რომ ქართველია და ქართულად მღერის შენს. იქო ისმისო ქართული. Да от стресс гардаицовла девече. Да ме пири агар гамеле. Сцена за цени сахида. Ола пе сагихсни. Гавида дро. Гавти 80 წლის და გახსნა ჩემი ვარსკვლავი და გვიერნებული. ეს იყო დაგვიერნებული ძალიან. ეს სიმღერები, რომელიც დღეს მოწონს ხალხს, დიდი ხნის ჩაწერილია. და ხო იყო მივიწყება. რადიო და ტელევიზია ხო არ მუშაობდა ჩემზე. ესე რომ მე არ ვიცი, მოვა ვიღაცა ეს ხათამი, რომელიც მარტო კივის და წივის მოეწონება იმ საზოგადოებას, რომელიც იქნება იმ დროს და ეს იქნება გადადებული. მაგრამ კიდე მოვა ვიღაცა და იტყვის ეს ვინ იყო? მე რო წავალ, კი არ წავალ, მე მოვა.